მოგესალმებით მეგობრებო, მოკლედ როგორც ვიყავი შეპირებული ამ საკითხთან დაკავშირებით და როგორც აუდიტორიამ აირჩია ბლოგის დამზადება თურქული იმპერიალიზმის შესახებ და აქედან გამომდინარე ეს ვეცდები შემოგთავაზოთ ეს ბლოგი, რაც იყო ჩემი აუდიტორიის შერჩეული თემა, საკმაოდ ბევრი ინფორმაცია შევაგროვე, ვეძიე, მოკლედ იმისთვის რომ საინტერესო ბლოგი გამოსულიყო და თხოვნა მექნება, ჩატი გათიშული მაქვს ჯერჯერობით. Ამდინარე იქედან რომ მინდა გემრიელად დავასრულო თემატიკა, შემდეგ რა ვიცი თუ კი გექნებათ კითხვები, ვეცდები რომ ამ კითხვებზე რამინაირად პასუხი გააგცეთ ჩემი კომპეტენციის ფარგლებში. დავველოდები ჩემი აუდიტორიის შემოსვლას და ავიწყოთ ეს საინტერესო, ვრცელი და საინტერესო თემა, რომელიც თემაც ისევ და ისევ თქვენი შერჩეული არის, მინდა გითხრათ, იქიდან გამომდინარე. ვეცდები რომ თქვენი ინტერესი დავაკმაყოფილო, მოგესალმებით ყველას. მოკლედ მეგობრებო, ესე იგი ეს უნდა ვისაუბროთ თურქული იმპერიალიზმის შესახებ, ნეოოსმანიზმის შესახებ. თემა იქნება ძალიან ვრცელი და საინტერესო. ამას ერთი ბლოგი და მithumetes ახლა თავი ნამდვილად არ მომაქვს არც აღმოსავლეთ ცოდნეთ, არც ბლოგერად, არც ექსპერტად, არც უბრალოდ ჩემ აუდიტორიას აინტერესებს. ჩემი თვალით დანახული ეს რეალობა, რა რეალობაც მომენტისთვის არის ჩვენ რეგიონში, რომელიც უშუალოდ ეხება საქართველოს და რა ვიცი, ერთად გავაანალიზოთ ეს ყველაფერი. მოკლედ, ძირითადად იქნება ამ ეტაპად დაყოფილი ტრანსლაცია, პირველ ნაწილში შევეხებით ისტორიას და ისტორიულ რაკურსს, იმიტომ რომ აბსოლუტურად ყველა საკითხი, რომელიც დგება დღის წესრიგში, ყველას აქვს მithumetes პოლიტიკაში და გეოპოლიტიკაში გააჩნია წარსული, საკმაოდ ღრმა წარსული, მithumetes. ამიტომ ფესვებს უნდა დაუკვირდეთ, რა არის სათავე, შემდეგ იქნება ჩვენი თანამედროვეობის პერიოდში რაც ხდება, მეორე ეტაპი, როგორ ხდება გეგმის რეალიზება, როგორ მიმდინარეობს და მესამე უკვე უშუალოდ ამ დიდი გეგმის განხორციელების, დიდი თურანის გეგმის განხორციელების შემთხვევაში თუ როგორი სახელმწიფო შეიძლება იქნას შექმნილი და ის იდეალი სახელმწიფოებრიობის ან იმ გაერთიანების, რომელსაც თურქები აპირებენ თურქული სამყაროსი, როგორი იმპერია იქნება აღდგენილი, ესეც, იდეაში რომ დავინახოთ ყველამ რა, როგორი არის და რანაირად არის. მომავლის გეგმა, ასე რომ ვთქვათ, რომელსაც თურქები ოცნებობენ. მოკლედ, დავიწყოთ პირველი საკითხი იმით, რომ ჩემს წინა ვიდეო ლაივში იქნა გაჟღერებული ესეთი რაღაცა, რომ ოსმალეთის იმპერია არასდროს არ ყოფილა თურმე შუა აზიის მფლობელი და არასდროს არ ქონია პრეტენზია შუა აზიაზე. ვერაფერს ვერ იტყვი, მართალია გეთანხმებით, მაგრამ ნურავის ნუ დაგავიწყდებათ, რომ ოსმალეთის იმპერიამდე არსებობდა დიდი თურქული სამყარო, რომელიც იყო სელჩუკთა იმპერია და სელჩუკთა იმპერიამ ზუსტად მოახდინა თურქული ოჯახის დაძვრა აზიიდან
და ზუსტად იმ პერიოდში, როდესაც თურქ-სელჩუკთა იმპერია არსებობდა, გარდა იმისა, რომ შუა აზია და ალტაის მხარე იყო მათი იმპერიის ნაწილი, ასევე მათი სამშობლოც იყო და თურქული ოჯახის სამშობლო ესა ალტაის მხარე, ბაიკალის ბალხაშის მიმართულება და თურქებს ამ მიმართულებაზე პრეტენზია აქვთ. ამიტომ ოსმალეთის იმპერიით თურქული იმპერიის ეს არ იწყება და არ მთავრდება. ამიტომ მინდა ეს ყველაფერი თქვენ გაჩვენოთ რუკაზე, აი ეს არის ოსმალეთის იმპერია, რომელიც ოსმალეთის არა, უკაცრავად სელჩუკთა იმპერია, რომელიც თავის დროზე ეს მე-11 საუკუნეში გახდა საწყისი თურქული ტომების დაძვრისა და ეს იყო მათი უზარმაზარი იმპერიის ტერიტორია, დაწყებული თითქმის ბაიკალის ტბიდან, დამთავრებული კონსტანტინოპოლამდე, დაპყრობილი ჰქონდათ ყველაფერი, თავისთავად ამ ყველაფერში შედიოდა ასევე ეგვიპტეც, აზია და ესე შემდეგ. უკაცრავად ერთი წუთით მეგობრებო, დამტენი შეერთება დამავიწყდა. ტრანსლაცია. აი თურქების, ასე რომ ვთქვათ, პირველი გამოჩენა იქ, სადაც დღევანდელი თურქეთი არის და მას შემდეგ მოხდა ოსმალეთის იმპერიის ჩამოყალიბება, მანამდე იყო ზუსტად სელჩუკთა იმპერია. დროთა განმავლობაში, რა თქმა უნდა, ეს იმპერია დაეცა, ამ იმპერიის დაცემაზე დიდი გავლენა მოახდინა ჯვაროსნული ლაშქრობების დაწყებამ, ასევე საქართველოს სახელმწიფოს გაძლიერებამ, დავით აღმაშენებლის პერიოდი, თამარ მეფის პერიოდი, ოქროს ხანა, როდესაც ედგა საქართველოს და მას შემდეგ დაიშალა დიდი, ამას რა თქმა უნდა, სხვა ტომების აჯანყებაც მოყვა. ისინი წამოვიდნენ, ვისაც გაინტერესებთ, აი ბრძოლით მოახდინეს მომთაბარე ტომები იყვნენ და დაძვრა, გამოკვლევა, ბრძოლით ვისაც გაინტერესებთ დეტალურად, გამოიკვლიეს გზა ახლო აღმოსავლეთში, შუა აზიიდან, ეს პირველი ეტაპი მათი შემოჭრის, აი ეს კიდე მეორე ეტაპი მათი შემოჭრის, უკვე უშუალოდ ლაშქრობები ირანში და უკვე ახლო აღმოსავლეთში, მცირე აზიის ნახევარკუნძულზე, ის ბრძოლები, რომელიც სელჩუკთა იმპერიამ განახორციელა და ჩვენთვის განსაკუთრებით ტრაგიკული აღმოჩნდა აი ეს მანასკერტის ბრძოლა, რომელიც მანასკერტის ბრძოლის დროსაც ქართველებიც და სომხებიც ბიზანტიასთან ერთად იბრძოდნენ ბიზანტიის იმპერატორის შემადგენლობაში, ჯარის შემადგენლობაში, დამარცხდა მაშინ ეს კოალიცია. როგორ და რანაირად ეს ცალკე თემა არის, ამ ბრძოლის განხილვის საკითხი, თვითონ იმპერატორი ტყვედ ჩავარდა და ბიზანტიის იმპერიას მოუწია მთლიანად მთელი ბიზანტიის იმპერიის ტერიტორიის დათმობა კონსტანტინოპოლამდე, ანუ აღმოსავლეთის პროვინციების დათმობა. პრაქტიკულად შემდეგ ძლიერება ბიზანტიის იმპერიის არ აღდგენილა, უფრო მეტიც ოსმალურმა იმპერიამ დაამხო საბოლოო ჯამში და კონსტანტინოპოლი დაიპყრო. ამის შემდეგ ისტორიის ეს ეტაპი, როდესაც დასრულდა და ეს ყველაზე მნიშვნელოვანი მომენტი არის, რადგან თურქ-სელჩუკთა შემოსევების შედეგად გაჩნდა ახლო აღმოსავლეთში, მცირე აზიაში, კავკასიაში, ირანში, არა მარტო აქეთ, ავღანეთში, სხვათა შორის და ამ ტერიტორიებზე თურქულენოვანი მოსახლეობა, მათ შორის
აზერბაიჯანის ტერიტორიაზე მანამდე არსებობდა სახელმწიფო ალბანეთი, რომელსაც არანაირი შეხება დღევანდელ აზერბაიჯანთან არ ქონია, ეს კავკასიური ტომები იყვნენ. და ზუსტად ეს აზერბაიჯანის მოსახლეობა იმ პერიოდში თურქული ოჯახის წევრები მოხვდნენ კავკასიაში და დაიკავეს მათ ალბანეთის ტერიტორია, დღეს ჩვენი მეზობლები არიან. ერთ-ერთი მომენტი ესეც იყო, აი შორს რო არ გავიხედოთ, როგორ მოხდა და რანაირად. მოკლედ ამ ბრძოლებს უამრავი ერების გადაშენება, უამრავი სახელმწიფოების გაქრობა და ესე შემდეგ დასჭირდა. ამის შემდეგ დადგა თურქეთის ისტორიაში, ასე რომ თურქი ხალხის ისტორიაში მეორე ბრწყინვალების ეტაპი, ეს არის უკვე ოსმალთა იმპერია, როდესაც ოტომანების იმპერია, იგივე ოსმალთა იმპერია, რომელიც აღმოსავლეთ ევროპის, სამხრეთ-აღმოსავლეთ ევროპის, კავკასიის, ახლო აღმოსავლეთის, აფრიკის და ამ ტერიტორიებზე გახდა ჰეგემონი, ეს განსაკუთრებით მე-16 საუკუნეში, როდესაც მათ დაიმორჩილეს ირგვლივ მთლიანად, ასე რომ ვთქვათ, ეს სახელმწიფოები, რომელი სახელმწიფოებიც კავკასიიდან დაწყებული ეგვიპტემდე, ყირიმი, ბალკანეთის ქვეყნები, საბერძნეთი და ასე რომ ვთქვათ, მათი მადა უკვე იმდენად იყო გახსნილი, რომ უკვე მათ გადაწყვიტეს ელაშქრათ ავსტრიაში, უკვე ევროპის გულში, სადაც უკვე ევროპელებმა, რომლებმაც თავის დროზე თავი არ შეიწუხეს ოსმალეთის იმპერიის შეჩერებაში და პირიქით ხელი შეუწყეს ოსმალეთის იმპერიის გაძლიერებას, რითაც გაწირეს კონსტანტინოპოლი და მიატოვეს, განსაკუთრებით რომის პაპმა პირდაპირ განაცხადა და თქვა, რომ მე კონსტანტინოპოლში მწვალებელი მართლმადიდებლების ნაცვლად თურქული ჩალმა ვიხილო, ის მირჩევნიაო და ნამდვილად ახდა ეს ყველაფერი, მხოლოდ გენუელები ჩამოვიდნენ მოსახმარებლად, დანარჩენი პრაქტიკულად მთელი ევროპა დუმდა. ამის შემდეგ ოსმალეთის იმპერია გაძლიერდა, ახდა უზარმაზარი იმპერია და ლაშქრობა მოაწყო ვენაში, როდესაც უკვე მთელი ევროპა იძულებული გახდა, რომ ოსმალეთის იმპერიის წინააღმდეგ კოალიციური ლაშქრობით, პოლონეთიდან დაწყებული გერმანიით, საფრანგეთით და ესე შემდეგ ჩართულიყვნენ, რომ ვენის ალყა მოეხსნათ და ის ოსმალების ექსპანსია უკვე ევროპაში შეჩერებულიყო. ეს არის რუკა, როდესაც ოსმალეთის იმპერია თავისი ზეობის პიკს აღწევდა და მინდა კარგად დააკვირდეთ ამ რუკას, განსაკუთრებით შავი ზღვის აკვატორიაში, კავკასიის მიმართულებაზე და ბალკანეთის მიმართულებაზე, თუ რამხელა ტერიტორიები ჰქონდათ დაპყრობილი ოსმალებს. თუმცა როგორც ყველა იმპერიებს აქვს აღზევების პერიოდი, ასევე აქვს დაცემის პერიოდი. ოსმალეთის იმპერიის შემთხვევაში, გარდა იმისა, რომ ოსმალეთის იმპერიამ დროთა განმავლობაში თავისი შიდა პრობლემები უამრავი იქნა წარმოშობილი, ასევე ოსმალეთის იმპერიისთვის ძალიან მალე, ასე რომ ვთქვათ, უკვე მე-17 საუკუნეში, მე-18 საუკუნეში გამოჩნდა დაუძინებელი ტერი ოსმალეთის იმპერიის და ეს უკვე ახალი იმპერია, რომელიც სამხრეთისკენ მოიწევდა, ეს იყო ჩრდილოეთის იმპერია, ეს იყო რუსეთი. რუსეთის იმპერია, რომელიც გახდა ოსმალეთის იმპერიისთვის, ასე რომ ვთქვათ, დამსჯელი ძალა, საუბედუროდ დამსჯელი ძალა და მე მინდა გაჩვენოთ ახლა თქვენ ოფიციალური მონაცემები იმ დიდი ომების, რომელი დიდი ომებიც ოსმალეთის იმპერიას და რუსეთის იმპერიას შორის იქნა გადახდილი. ხედავთ თქვენ ამ ქრონოლოგიას, ეს არის 12 ომი, 12 დიდი ომი, რომელიც გადახდილი არის რუსეთს და ოსმალეთის იმპერიას შორის და დააკვირდით ქრონოლოგიას, ეს
დაწყებული ივან ემრისხანის პერიოდიდან მოყოლებული. პირველი, როდესაც ასტრახანის სახანოს დამხობა მოხდა, შემდეგ უკრაინის, ესე შემდეგ შეიძლება დააკვირდეთ თუ ქრონოლოგიურად ეს კარგად აჩვენებს ეს ასე რომ ვთქვათ, ქრონოლოგია იმას, რომ თუ როგორ ხდებოდა განვითარება რუსული იმპერიის სამხრეთის მიმართულებაზე, ზუსტად აი ეს არის სქემა, რაც აღმოჩნდა ოსმალეთის იმპერიისთვის დამღუპველი. ვეცდები ახლა ეს გაჩვენოთ რუკით. აი ზუსტად აქ მოხდა იმპერიების ჯახი, შეჯახება განხორციელდა, ეს არის რუსული იმპერია, რომელი იმპერიაც ჩრდილოეთიდან სამხრეთით იზრდებოდა და უკვე გაუმეზობლდა ყირიმის სახანოს, რომელიც იყო ოსმალეთის იმპერიის ნაწილი. და აი აქედან უკვე დაიწყო ომები, დაუნდობელი ომები რუსეთს და ოსმალეთის იმპერიას შორის, რამაც ოსმალეთის იმპერიაზე დამანგრეველი ფაქტორები გამოიწვია. ეხლა უბრალოდ რომ დავაკვირდეთ აქაც ელემენტარულად კარგად ჩანს. ეს ომების ქრონოლოგია არის. აი ეს არის ივანე მრისხანეს პერიოდის რუსეთის იმპერიის განვითარება სამხრეთის მიმართულებით, სადაც კავკასიამდე უკვე იქნა გადაყრილი ოსმალეთის იმპერიასთან. ამას შემდეგ მოყვა პეტრე პირველის მეფობა რუსეთში, რუსეთის იმპერიის ზოგადად მოდერნიზება, გაძლიერება, გარდაქმნა, რომელსაც ჰქონდა ძირითადი სამი მიმართულება. სამი მიმართულება იყო პეტრე პირველის რუსეთის იმპერიის, ეს იყო ჩრდილოეთის მიმართულება, რომელიც ითვალისწინებდა გასასვლელს ბალტიის ზღვაზე და სამხრეთის ორი მიმართულება, ერთი თურქეთის იმპერიის წინააღმდეგ იყო მიმართული, მეორე იყო მიმართული სპარსეთის იმპერიის წინააღმდეგ. ორივე ლაშქრობა, უпростоრად სამივე ლაშქრობა იქნა წარმატებული, მოახერხა პეტრე პირველმა ის, რომ რუსეთისთვის კარიბჭე გაეჭრა ევროპულ მიმართულებაზე, გასულიყო ბალტიის ზღვაზე, თუმცა ეს მაინც ცივი ზღვები იყო, ნახევრად გაყინული პორტები იყო, ამიტომ მთავარი ინტერესი პეტრე პირველის და რუსეთის იმპერიის ინტერესი იყო ის, რომ რუსეთს ჰქონოდა თბილ ზღვებზე, გაუყინავ ნავსადგურებზე გასვლის საშუალება. ზუსტად ამისთვის იყო შერჩეული ჯერ აზოვის ზღვა, შავი ზღვა, ამის შემდეგ იყო უკვე თურქეთის იმპერიის განადგურების ხარჯზე ხმელთაშუა ზღვაზე გასვლა. აი ეს იყო მთავარი მოტივი სამხრეთით რუსეთის იმპერიის განვითარების, ამიტომ დაიწყო ეს სისხლისმღვრელი ომები რუსეთს და ოსმალეთის იმპერიას შორის. იმ პერიოდის კავკასია აი ეს მდგომარეობაში გამოიყურებოდა, ეს უკვე 1800 პირველი წელი არის, როდესაც აღმოსავლეთ საქართველო არის შესული რუსეთის მფარველობის ქვეშ, სამხრეთ-დასავლეთ საქართველო მთლიანად ოსმალეთის იმპერიის ნაწილი არის. და ეს საოკუპაციო ზოლები ერთი მხრიდან და მეორე მხრიდან ორივე იმპერიის მიმართულებაზე ძალიან კარგად ასახავს იმ პერიოდის გეოპოლიტიკურ რეალობას. ესა 1801 წელი და ბოლო კავკასიური ომი, რომელიც გადაიხადა რუსეთის იმპერიამ კავკასიაში, ეს იყო 1864 წელი, ანუ რუსეთის იმპერიის კავკასიაში გამოჩენის შემდეგ 63 წელიწადი კიდევ რუსეთი აწარმოებდა კავკასიაში დამორჩილების პოლიტიკას და 1864 წელს, როდესაც კრასნაია პოლიანაზე რუსეთმა დაამარცხა ჩერქეზულ, აფხაზურ, თურქული და ეს ხალხი იყვნენ ოსმალეთის იმპერიის მოკავშირეები, ნაწილი მათ შორის ეს გამაჰმადიანებული აფხაზები და ჩრდილოკავკასიელები.
ამის შემდეგ დაიწყო მუჰაჯირობა, რუსეთის იმპერიამ დაიწყო ტერიტორიების წმენდა, გამაჰმადიანებული და ლოიალური ოსმალეთის იმპერიის მოსახლეობისგან გაწმინდა, მათ შორის მუჰაჯირობა მაშინ დაიწყო ჩრდილო კავკასიელთა გასახლება და ათვისება შავი ზღვის აუზის კავკასიის მიმართულებაზე, მაგრამ ეს კავკასიის მიმართულება არის, კავკასიის მიმართულებაზე 64 წლამდე რუსეთის იმპერია ახორციელებდა რუსეთის იმპერია ახორციელებდა სხვა ომებს, რომელი ომებიც შემდეგ ეს უშუალოდ ყირიმი, ყველასათვის საკრალურად ცნობილი ყირიმი, რომელიც სულ ახლა იქნა ხელახლა დაბრუნებული რუსეთის შემადგენლობაში, ყირიმის დაპყრობის ოპერაცია, ეს არის 1790 წელი, პარალელურად, შავი ზღვის აუზის ათვისება მიმდინარეობდა, ასევე მანამდე მიმდინარეობდა აზოვის აუზის ათვისება, ეს საბრძოლო მოქმედებების თეატრი არის აზოვის ზღვაში. ეს ასევე უკვე პერიოდი არის ყირიმის ერთი კამპანიის, როდესაც ყირიმში არაერთი საბრძოლო ოპერაციები მიდიოდა და თუ ვინმეს გაინტერესებთ, აქ არის ძალიან კარგად ნაჩვენები, ზუსტად რამდენი ომი იქნა შემდეგ ხელშეკრულებების მიხედვით გადასული, გადმოსული აზოვის ზღვა, ეს ზღვა ერთმანეთის ხელიდან ხელში. ეს ომები, ეს არის ყირიმის ერთი კამპანია, ასე რომ ვთქვათ, ეს არის დაპყრობითი პერიოდი, ეს არის უკვე 1856 წლის, როდესაც ამ შემთხვევაში ძალიან კარგად ჩნდება დასავლეთის ქვეყნების დამოკიდებულება ოსმალეთის მიმართ, რადგან რუსეთი როგორც იმპერია მოიწევდა სამხრეთის მიმართულებაზე და ამ მიმართულებაზე ოსმალეთის იმპერია იყო ბუნებრივი ფორპოსტი რუსეთის შემაკავებლად, მაგრამ ვერ ახერხებდა ოსმალეთის იმპერიას შეკავებას, ამიტომ დასავლეთის ქვეყნები, ინგლისი, საფრანგეთი, იტალია, სარდინიის სამეფო თურქეთთან ერთად მხარდამხარ ჩაერთვეს ბრძოლაში, რომელი ბრძოლაც ყირიმში, ბალკანეთზე, მათ შორის ბალკანეთზე ავსტრიის ჯარებიც ებრძოდნენ რუსეთს და კავკასიაზე მიმდინარეობდა ერთიანად ეს უზარმაზარი ომი იყო და ამის შემდეგ კიდევ იყო ეს არის ძალიან საინტერესო მომენტი და ჩვენთვის ქართველებისთვის განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი მომენტი, რადგან ეს არის 1877-78 წლები, საბრძოლო ომის თეატრი არის ბალკანეთი და კავკასია. ეს არის პერიოდი, როდესაც რუსეთი ბულგარელების, რუმინელების და სერბების ჩაგვრის ოსმალეთის იმპერიის მიერ სერბების მართლმადიდებლური ქვეყნების ჩაგვრის მოტივით აცხადებს ომს ოსმალეთის იმპერიასთან, ახდენს დუნაის გადალახვას, ბალკანეთის განთავისუფლებას, ბალკანეთის მთების გადალახვას და თითქმის დააკვირდით რუკაზე უკვე თვითონ დედაქალაქ სტამბულამდე მისვლას, ეს უშუალოდ ბალკანეთის ტერიტორიაზე და კავკასიის ფრონტი, რომელიც აქ მოკლე ფანჯარაში არის ნაჩვენები, ეს არის პერიოდი, როდესაც საქართველოს დაუბრუნდა აჭარა. და არა მარტო აჭარა, ართვინი, არტაანი, შავშეთი, კოლა, ჩრდილი, ეს ტერიტორიები, არტაანი, რომელიც დღეს ისევე გადაცემული არის ოსმალეთის იმპერიისთვის, თურქეთისთვის გადაცემული იმ პერიოდში მოხდა განთავისუფლება. ამ დროსაც ინგლისი და საფრანგეთი ომში უშუალოდ არ ჩართულან, არ იყვნენ ამისთვის მზად, მაგრამ ინგლისი და საფრანგეთი და საერთოდ დასავლეთი გამოდგა აქტიური მონაწილე იმის, რომ რუსულ ჯარს არ აიღო სტამბული და სასწრაფოდ მოითხოვეს ზავი, რომელი ზავის შედეგადაც იქნა შეჩერებული რუსული არმიის წინსვლა ოსმალეთის დედაქალაქის სასაღებად და
ამ პერიოდში სხვათა შორის ბერლინში ჩატარდა კონფერენცია, რომელიც კონფერენციაზეც განსაკუთრებით აჭარის გადმოცემას ეწინააღმდეგებოდნენ. აჭარა იყო საყრდენი პუნქტი ოსმალეთის იმპერიის საქართველოში. ეს არის ოტო ფონ ბისმარკის პერიოდი, როდესაც თვითონ ბისმარკი ხელმძღვანელობდა აი ამ მოლაპარაკებებს. და მაშინ მოხდა ჩვენთვის დაბრუნება აჭარის, თუმცა ოსმალეთის იმპერიამ ამ პერიოდისთვის დაკარგა უზარმაზარი ტერიტორიები. მთლიანად ახლა რასაც ხედავთ, ეს მთლიანად მთელი ყირიმი, მთელი აზოვი, მთელი კავკასია, თავიდან ბოლომდე ბალკანეთის უდიდესი ნაწილი და ეს საფრთხე შეექმნა თვითონ სტამბულსაც და როგორც იმპერია, დამარცხებული იმპერია ძალიან დასუსტდა. მას ხლა იმიტომ ყვები ასე დეტალურად, რომ რამ გამოიწვია ოსმალეთის იმპერიის, როგორც ერთ-ერთი უძლიერესი იმპერიის დაღმასვლა და განადგურება. ეს იყო რუსული ფაქტორის გამოჩენა სამხრეთ კავკასიაში, ჩრდილო კავკასიაში, ბალკანეთზე, ყირიმში და ეს აღმოჩნდა გამანადგურებელი ოსმალეთის იმპერიისთვის. აი ამისთვის ვსაუბრობ უბრალოდ ამას, რომ იყო საქმის კურსში. ვინც არ ახართ ამ საკითხებში ჩარეული და კიდევ ეხლა როდესაც კიდევ ერთხელ მოხდა დაპირისპირება უკვე ეს იყო ოსმალეთის იმპერიის და რუსეთის იმპერიის ერთმანეთთან, ეს იყო პირველი მსოფლიო ომი, როდესაც რუსეთი წარმოადგენდა ანტანტას საფრანგეთთან, ინგლისთან ერთად გერმანიის წინააღმდეგ, ოსმალეთი თავს იკავებდა და არაპირებდა ჩართვას ამ ომში, თუმცა ემეგობრებოდა გერმანიას და მაშინ მოხდა ძალიან საინტერესო მომენტი, აი დღეს რო იძახიან deep state-ი, აი deep state-ის დამსახურებით მოხდა ოსმალეთის იმპერიის ჩართვა ამ ომში, რადგან როდესაც გერმანულ და თურქულ მხარეებს შორის მიმდინარეობდა მოლაპარაკებები, რომ ჩაერთვებოდა თუ არ ჩაერთვებოდა, იქ ერთ-ერთ თურქ მაღალ ჩინოვნიკთან, რომელიც იყო ომის მომხრე, იყო საიდუმლო, ასე რომ ვთქვათ, შეთანხმება გერმანულ მხარესთან დადებული, რომელიც ითვალისწინებდა შემდეგ რამეს, რომ გერმანული გემები შევიდოდნენ შავ ზღვაში, დაბომბავდნენ რუსეთის პორტებს თურქული დროშით, რაც იძულებულს გახდიდა რუსეთის იმპერიას მეორე დღეს გამოეცხადებინა ომი თურქეთის იმპერიისთვის და თურქეთსაც ჰქონოდა საბაბი, რომ ჩართულიყო ამ ომში. ზუსტად ეს განხორციელდა ეგრეთ წოდებული მაშინდელი deep state-ის სიტუაცია, თვითონ თურქეთის ხელმძღვანელმა პირებმაც არ იცოდნენ და მოხდა თურქეთის ჩაბმა პირველ მსოფლიო ომში, რაც აღმოჩნდა უკვე დასუსტებული თურქეთისთვის მომაკოდინებელი, როგორც ოსმალეთის იმპერიისთვის. მე გაჩვენებთ უკვე ამ დროისთვის ოსმალეთის იმპერია რამხელა იყო, გაჩვენებთ ახლავე. პირველ მსოფლიო ომმა საერთოდ დაასამარა, ასე რომ ვთქვათ, ოსმალეთის როგორც დარჩენილი ოსმალეთის იმპერიის ნაწილი და საინტერესო მომენტი იყო მაშინ, რომ რუსეთის მოლაპარაკება დასავლეთის ქვეყნებთან იყო ესეთი რაღაცა, რომ რუსეთს ოსმალეთის იმპერიის გაყოფაში ძალიან დიდი წვლილი უნდა შეეტანა იმას, რომ კონსტანტინოპოლი, ეს იყო მართლმადიდებლური სახელმწიფოს დედაქალაქი და აქედან გამომდინარე ესე რომ ვთქვათ, უნდა გაენთავისუფლებია რუსეთს როგორც მართლმადიდებლური ქვეყნების დედაქალაქი და გაცრავად ვერ ვახერხებ ერთი ამ უნდა გადასცემოდა კონსტანტინოპოლი რუსეთს. რა ეს არის? წამით ახლა ვეცდები რომ გაჩვენოთ თქვენ. დამავიწყდა ახლა ამას. ატვირთვა. წამით
აი, ჩემო კარგებო, ეს იყო ნაშთი იმ პერიოდის ოსმალეთის იმპერიის პირველ მსოფლიო ომამდე, რომელმაც დაკარგა ჩრდილოეთის პროვინციები მთლიანად, დაკარგული ჰქონდა ეგვიპტე, ინარჩუნებდა სირიას, ინარჩუნებდა ერაყს, ინარჩუნებდა სინის ნახევარკუნძულს და ესე შემდეგ. ეს იყო, ასე რომ ვთქვათ, ნაშთი ოსმალეთის იმპერიის, რომელიც ჩართეს პირველ მსოფლიო ომში, რომელიც ითვალისწინებდა იმას, რომ ან ოსმალეთი აღიდგენდა დამარცხებული რუსეთის ხარჯზე ტერიტორიებს, ან და ასეთ შემთხვევაში რუსეთი გაიყოფდა და მე თქვენ გაჩვენებთ, რა იყო შეთანხმებული, ასე რომ ვთქვათ, დასავლეთს და რუსეთს შორის თურქეთის მიმართებაზე. როგორ უნდა, რადგანაც ოსმალეთი ჩაერთო ომში, როგორ უნდა გაყოფილიყო ოსმალეთის იმპერია. აი ეს გეგმა, ასე უნდა დაყოფილიყო ოსმალეთის იმპერია. ის ნაშთი, რაც არის დარჩენილი, თურქეთისთვის უნდა დარჩენილიყო ძალიან მცირე ტერიტორია, აი დააკვირდით აი ამ რუკას. მწვანეთ აღნიშნული, ასე რომ ვთქვათ, ღია მწვანეთ, მუქი მწვანეთ აღნიშნული ტერიტორიები უნდა გადასულიყო რუსეთის იმპერიის შემადგენლობაში, ნაწილი უნდა გადასულიყო ფრანგების შემადგენლობაში, იტალიის შემადგენლობაში, ასევე იყო რაღაც ნაწილი ბერძნებისთვის გათვალისწინებული, მაგრამ პრობლემა აღმოჩნდა ის, რომ პირველი მსოფლიო ომის დასრულების მომენტში რუსეთის იმპერია როგორც ასეთი აღარ არსებობდა. რადგან რუსეთის იმპერიაში მოხდა გადატრიალება, რუსეთის იმპერია როგორც ასეთი საერთაშორისო სამართლის სუბიექტი საერთოდ გაქრა რუკიდან და ამიტომ იყო გერმანია განსაკუთრებულად ბოლშევიკებს აფინანსებდა ზუსტად იმის გამო, რომ რუსეთი როგორც მიმართულება აღმოსავლეთის ფრონტი შეეჩერებიათ და მათ მოახდინეს გადატრიალება. ამ დროისთვის უკვე კავკასიის ფრონტზე რუსულ არმიას ჰქონდა ძალიან სხვათა შორის განსხვავებით სხვა ფრონტებისგან, ჰქონდა ძალიან კარგი წინსვლა, თქვენ გაჩვენებთ, სადაც როგორი წინსვლაც იყო. გაცრავად. აი ძალიან უხეშად რომ გითხრათ, აი ეს მიმართულება, სადაც ახლა თქვენ ხედავთ სომხეთის დროშას, და აგიხსნით რატომ სომხეთის დროშას, აი ეს ტერიტორია უკვე დაკავებული ჰქონდა რუსულ არმიას კავკასიის ფრონტზე, თურქეთის წინააღმდეგ, ტრაპიზონის ჩათვლით. რაც შეეხება სტამბულს, სტამბულის მომენტი არის ძალიან საინტერესო პირველ მსოფლიო ომში. რუსეთმა მოთხოვა მოკავშირეებს, რომ მათ გადაესხათ დესანტი სტამბულის მიმართულებაზე, რომ თავადაც ჩაეტარებია ოპერაცია სტამბულის გასათავისუფლებლად. აქ მოხდა ძალიან საინტერესო მომენტი. სხვათა შორის ამ ბრძოლების მონაწილე იყო უშუალოდ უინსტონ ჩერჩილი, რომელიც იყო ძალიან ახალგაზრდა ოფიცერი, თურქებმა კბილებამდე შეიარაღებულებმა, ასე რომ ვთქვათ, თავგანწირულად დაიცვეს ბოსფორის სრუტე, ან წყალქვეშა ნავები ჩადეს, დესანტის გადმოსვლას ხელი შეუშალეს. იმდენად სისხლისმღვრელი ბრძოლები მიმდინარეობდა, ინგლისმა ვერ მოახერხა მაშინ დესანტის გადასხმა, მონაწილეობდა ამაში უშუალოდ ჩერჩილი და ჩერჩილი ამ ომის შემდეგ წლების მანძილზე საერთოდ გარიდებული იყო ყველაფერს,
იმდენად ახალგაზრდა ოფიცერი იყო, იმდენად დიდი ხორცსაკეპი ნახა და იმდენად იყო შეშინებული აი ამ ბრძოლებიდან, რომელი ბრძოლებიც სტამბულის გასათავისუფლებლად, ასაღებად, ასე რომ ვთქვათ, მაშინ ინგლისი მართავდა. ეხლა რო არ მომხდარიყო იმ პერიოდში, ასე რომ ვთქვათ, გადატრიალება რუსეთში, აი ამ პერიოდისთვის, მაშინ რუსულ ჯარს ჰქონდა გეგმა ჩრდილოეთიდან დესანტურა განეხორციელებია სტამბულის ასაღებად. და ის მწვანე ზონა ეს იყო მიერთებული უკვე რუსეთისთვის. ახლა რასაც გაჩვენებთ, ეს რუკა არის სულ სხვა რუკა, იმიტომ რომ ამ მომენტისთვის, პირველი მსოფლიო ომის დასრულების მომენტისთვის არის სულ სხვა რუკა ნაჩვენები, რადგანაც რუსეთი როგორც ასეთი იმპერია არ არსებობდა. იყო უამრავი არეულობა, გაუგებრობა, მიდიოდა ბრესტ-ლიტოვსკის შეთანხმება და რაღაცა, ამიტომ ქვეყნები, რომელი ქვეყნებით საფრანგეთი, ინგლისი, სომხეთთან, რატო სომხეთი? იმიტომ რომ ამერიკაში და საფრანგეთში იყო ძლიერი სომხური ლობი, რომლებიც იმ პერიოდის ამერიკის პრეზიდენტი სომხებს სთავაზობდა უზარმაზარი სომხური სახელმწიფოს შეთავსებას და რუსული იმპერიის დაპყრობილი ტერიტორიებზე სომხეთმა როგორც ისტორიულ მიწებზე გამოხატა პრეტენზია. სხვადასხვა არა მარტო ოსმალეთის იმპერიის მიმართებაში, მერე საქართველოსთან მიმართებაშიც. აი ესეთი სიტუაცია ედგა იმ პერიოდის ოსმალეთს, საბერძნეთს როგორც ხედავთ, ეს არის რა ქვია, დაკავებული აქვს თურქეთის ნაწილი, გაყოფილი არის იტალიის ნაწილად, ფრანგული ზონაც, თურქული ზონაც, რაც შეეხება სტამბულს, სტამბული ეს უკვე ომის დამთავრების შემდეგ უბრძოლველად ინგლისის ზონად გამოცხადდა. ბრძოლის დროს ვერ აიღეს, მაგრამ უკვე დამარცხებული თურქეთის ათვისებას აი ესე მიყვეს ხელი. აი ამ ტერიტორიაზე, სადაც არის თურქულ დროშა, სადაც ხედავთ, ეს უნდა დარჩენილიყო თურქული სახელმწიფო. პირველი მსოფლიო ომის შემდეგ თურქებისთვის გათვალისწინებული იყო მხოლოდ და მხოლოდ ეს ტერიტორია. დანარჩენი ტერიტორიები უნდა ათვისებულიყო. ამ მომენტისთვის ჩნდება თურქეთის ისტორიაში და არა μόνο თურქეთის ისტორიაში ჩნდება პიროვნება, რომელი პიროვნებაც არის, ასე რომ ვთქვათ, თურქების ერთ-ერთი დღემდე უსაყვარლესი პიროვნება, ეს არის ქემალ ათათურქი, რომელიც უდგება წინააღმდეგობის მოძრაობას სათავეში, იწყება თურქეთისთვის სამამულო ომი, რომელიც ხდება ირგვლივ თითქმის ყველა მიმართულებით იწყებს ბრძოლას თურქეთი უკვე თავისი როგორც სახელმწიფოს ტერიტორიის შესანარჩუნებელ ბრძოლას, აქ უკვე იმპერიაზე არ არის საუბარი. მე ახლა აქამდე რატომ მოვედით, ჩემო კარგებო, სანამ გავაგრძელებდეთ საუბარს იმასთან დაკავშირებით, რომ როგორ და რანაირად და რა უნდა თურქეთს და როგორ უნდა თურქეთს, უნდა განვიხილოთ ჩვენ ამ ქვეყნის და ამ ერის ისტორია, თუ როგორ მოვიდა ეს ყველაფერი აქამდე. ასე რომ, ოდესღაც ძლევამოსილი ოსმალეთის იმპერიისგან დარჩა მხოლოდ და მხოლოდ თურქეთი და ეს თურქეთი თავის დროზე იქნა გადარჩენილი ზუსტად ქემალ ათათურქის მიერ, რომელი ქემალ ათათურქიც ითვლება თურქეთის უკვე არა როგორც იმპერიის, არამედ როგორც რესპუბლიკის დამაარსებელ პიროვნებად, მამად, რეფორმები, ასე შემდეგ და რომელიც პირდაპირ უარს ამბობდა თურქულ იმპერიალიზმზე, ანუ ეს თურქეთი უნდა გამხდარიყო როგორც სვეტსკის სახელმწიფო, ბოლშევიკი იყო, სხვა შორის არც ამას წამდა ღმერთი, პირიქით მეჩეთები, ეკლესიები, სრწმენის საკითხი ათათურქს ეზიზღებოდა, ამბობდა, რომ სუსტია ლიდერი, ვისაც ჭირდება ქვეყნის მართვისთვის რელიგიის გამოყენება. და ჩვენზე ქართველებზე ყველაზე მეტი ტრაგიკულად იმოქმედა ათათურქის გამოჩენამ ერთი მხრივ, რომ ჩვენი ტერიტორიები ლენინთან შეთანხმებით იქნა გადაცემული. მაგრამ მეორე ამბავი რა, ტაო-კლარჯეთში ჩვენი ისტორიული ძეგლები, რომელი ისტორიული ძეგლებმაც უამრავ შემოსევას გაუძლო და ოსმალეთის იმპერიის შემადგენლობაშიც კი არ არსებობდა, არავინ შეხებია დასანგრევად, აი მაგალითად ტბეთის ულამაზესი ტაძარი,
ზუსტად ათათურქის მიერ რესპუბლიკად გადაქცევა უკვე, როდესაც დაიწყო თურქეთის, დაიწყო როგორც მეჩეთების ნგრევა, ასევე ეკლესიების ნგრევაც. და ჩვენი უამრავი ისტორიული და კულტურული ძეგლი ზუსტად რეფორმირებული, ათათურქის რეფორმირებული თურქული სახელმწიფოს ხელით იქნა დანგრეული. მივალთ დანარჩენზე, ჩატ სპეციალურად არ უყურებ, ვიცი შეიძლება ბევრი კითხვები იყოს, მაგრამ მოინიშნეთ ბოლოსკენ, ასე რომ ვთქვათ, ბოლოსკენ გადავიდეთ რა, კითხვა-პასუხებზე ვეცდები გაგცეთ პასუხი. ახლა, როდესაც უკვე თურქეთი როგორც სახელმწიფო ათათურქმა გადაარჩინა, ხო, ეს არის უკაცრავად, ეს არის ის რუკა, რომელი რუკაც პირველი მსოფლიო ომის დროს კავკასიის ფრონტზე თურქულ-რუსული იმპერიის დაპირისპირებას ეძღვნება, ეს წინსვლით, რომელზეც შემდეგ სომხეთს ჰქონდა პრეტენზია გამოცხადებული, რომ მთლიანად ეს იყო სომხური, ასე რომ ვთქვათ, ტერიტორია. სხვათა შორის იმ პერიოდში მოხდა გენოციდიც, უბედურებაც სომეხი ხალხის, როდესაც სომხები საერთო ჯამში მერე ყველა მიატოვა რუსეთით დაწყებული, გაგრძელებული ბრიტანეთით და საფრანგეთით, მაგრამ ამაზე ლაპარაკი ნაკლებად. მოკლედ ეს იყო მაშინდელი კავკასიის ომის თეატრი. ჩვენი ქართული მიწები მთლიანად განთავისუფლებული იყო, ერზერუმი, ასე რომ ვთქვათ, ტრაპეზუნი და მიმდინარეობდა წინსვლა. ხელი შეუშალა ამ პროგრესს ბოლშევიკების მოსვლამ რუსეთში და რევოლუცია. ამის შემდეგ და განსაკუთრებით მნიშვნელოვანი არის ის, რომ ერთ რაღაცა სჭირდება ცალკე ხაზგასმა. ამ პერიოდისთვის თურქეთი არის ერთადერთი თურქული სახელმწიფო. მსოფლიო რუკაზე არ არსებობს სხვა თურქული სახელმწიფოები, გარდა აზერბაიჯანისა და ამათ, რომლებიც შუა აზიის ქვეყნები, რომლებიც ცოტა ხნით იქნან წარმოშობილი, მაგრამ 21 წლისთვის მთლიანად საბჭოთა კავშირმა დაიპყრო და რუკაზე რჩება მხოლოდ და მხოლოდ თურქეთი, რომელიც არის ერთადერთი თურქული სახელმწიფო და მას უმეზობლდება საბჭოთა კავშირი, რომელიც მსოფლიოს აზანზარებს და თურქებს უჩდებათ ფიქრი იმაზე კი არა, რომ რაღაცნაირად ან გადაარჩენ და საერთოდ შერჩეს პლანეტას ერთი თურქული სახელმწიფო მაინც იმპერიაზე ზედმეტი არის ლაპარაკი, უბრალოდ თავი რომ გადაირჩინონ. ამიტომ ყველაფერზე არიან მზად თავის გადასარჩენად საბჭოთა კავშირიდან და მე გაჩვენებთ ახლა თქვენ რატომ. ეს არის ტერიტორიული პრეტენზიები, ამაზე მე ცალკე მოვახდენ ვიდეობლოგის ჩაწერას, რომელიც ცალკე იმსახურებს ვიდეობლოგს, ეს არის სტალინის პერიოდში თუ რატომ ვერ მოხდა ტაო-კლარჯეთის დაბრუნება და საბჭოთა კავშირს მეორე მსოფლიო ომის დასრულების შემდეგ თურქეთთან აქვს ძალიან სერიოზული პრეტენზია და ეს პრეტენზია არ არის განსხვავებული, რასაც თავის დროზე ითხოვდა რუსეთის იმპერია. ეს არის ზუსტად პრეტენზიები იმ ქართულ სომხურ მიწებზე, რომელიც ახლა არის თურქეთის შემადგენლობაში და ასევე საბჭოთა კავშირი ითხოვდა ბოსფორის და დარდანელის სტალინის მოთხოვნა იყო, ოფიციალურად იყო ეს მოთხოვნა წაყენებული 1945-53 წლებში სტალინის გარდაცვალების შემდეგ ხრუშოვმა მოხსნა ეს პრეტენზიები. ამიტომ თურქეთი თავის გადასარჩენად კისრის ტეხით გარბის ნატოში ღებულობენ და ეს მეორე მომენტი არის უკვე ისტორიული, ასე რომ ვთქვათ, როდესაც ისტორიამ ჩვენ დასასიკეთოთ არ იმუშავა ჩვენ ტერიტორიების დაბრუნებაზე და სხვათა შორის მადლობა უნდა უთხრათ ამისთვის შიგ ევროპას, შიგ უკნიდან განათლებულ ნატოელებს და დასავლეთის ქვეყნებს, რომლებმაც თურქეთი ამ დროს გადაარჩინეს. თუ როგორ და რანაირად, ეს ცალკე განხილვის თემა არის და ამაზე აუცილებლად გავაკეთებ შემდეგ მომავალში ერთ ვიდეობლოგს იმსახურებს თუ ნატომ რა მავნე გავლენა იქონია იმაზე, რომ დღეს ტაო-კლარჯეთი საქართველოსი არა. ახლა მოვდივართ იმ პერიოდი, როდესაც ახალი რეალობა, რომელიც იქმნება
საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ. აი თელ მსოფლიოში მთელს მსოფლიოში საერთოდ ვითარება იცვლება და აი ამ ვითარების, ასე რომ ვთქვათ, თავალი ამოსავალი წერტილი არის ის, რომ საბჭოთა კავშირი როგორც ასეთი დაიშალა, გაქრა რუკიდან და ამ დროს უკვე რუკაზე ჩნდება ხუთი სხვა თურქული სახელმწიფო. ამას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ ხუთი ახალი თურქული სახელმწიფო ჩნდება. ხუთი ახალი თურქული სახელმწიფო და ხუთ ახალ თურქულ სახელმწიფოსთან ერთად ასევე ჩნდება დაახლოებით 10 ავტონომია თურქული მოსახლეობის. ერთი წამით აი თურქული ავტონომიები, რომლებიც არის განთავსებული გაგაუზიაში, დანარჩენი აი თურქეთში, ჩინეთში და მათ შორის ყირიმში. აი ეს თურქული სამყაროს 10 ავტონომია, რომელსაც ასევე შეიძლება ჩაითვალოს, რომ ერთი ნაბიჯი ჭირდება უკვე იმისთვის, რომ თურქმა ხალხმა მოიპოვოს დამოუკიდებლობა. აი არის ეს ქვეყნები. ანუ უცებ საბჭოთა კავშირის დაშლა თურქებისთვის ეს იყო რაღაცა უდიდესი მოვლენა, რომელმა მოვლენამაც თურქებს მისცა საშუალება, რომ მათ, როგორც თურქული ოჯახის წარმომადგენლებმა, ხელახლა შექმნან ახალი იმპერია, რომელ იმპერიაშიც შეძლებენ მთელი თურქეთის გაერთიანებას. აი ეს არის ის ავტონომიები ამ ხუთ ქვეყანასთან ერთად. ახლა იწყება საინტერესო მომენტი უკვე, რომელიც შეიძლება ითქვას, რომ არის ნეო-ოსმანიზმის, ასე რომ ვთქვათ, დაბრუნების ეპოქად. რამ შეუწყო ამ ყველაფერს ხედი? პირველი, საბჭოთა კავშირის დაშლა, რომლის შედეგადაც თურქეთს უშუალოდ მოეხსნა თავის ისტორიულ მტერთან, მოსკოვთან, რუსეთთან სასაზღვრო კავშირი. განთავისუფლება საბჭოთა კავშირის სივრციდან კიდევ 5 თურქული სამართლის საერთაშორისო სუბიექტის, ესე რომ ვთქვათ, გაჩენამ მსოფლიო რუკაზე, არც ისე შორს თურქეთიდან, რომლებშიც არის ძალიან საერთო ჯამში მთელ პლანეტაზე დაახლოებით 170 მილიონამდე თურქი ითვლება, რო არსებობს, მაგრამ ძირითადი რაოდენობა ამ ხალხის ამ სახელმწიფოებში არის თავმოყრილი, რომელიც შუა აზიაში არიან, ძალიან მდიდარ რეგიონში, ნავთობით, გაზით და არა მარტო, და რომლებიც შუა აზიაში ერთმანეთთან არიან კავშირში, აქ კიდევ სულ რაღაც 40 კილომეტრი აკლიათ, რომ დაუკავშირდნენ ერთი მეორეს სახმელეთო კავშირით, აზერბაიჯანი და თურქეთი, ამიტომ თურქეთისთვის საბჭოთა კავშირის დაშლა ეს იყო უდიდესი ბედნიერების მოვლენა, ერთი უსაფრთხოების მხრივ და ამის შემდეგ, ასე რომ ვთქვათ, უკვე იმის ფიქრი, უკვე თავის გადარჩენის ნაცვლად, ასე რომ ვთქვათ, იმის ფიქრი, რომ შესაძლებელია ხელახლა მოხდეს თურქული სახელმწიფოს შექმნა. ამ დროისთვის თურქეთის პრეზიდენტი იყო ძალიან საინტერესო პერსონა, თურგუტ ოზალი.
აი ეს პიროვნება, რომელიც 99-93 წლებში იყო, რომელიც სხვათა შორის ათათურქის თურქული გეგმიდან, ანუ ის რომ თურქეთი არ უნდა იყოს, რა ქვია, იმპერია და უნდა იყოს რესპუბლიკა და ამის იქეთ ისინი ვერ მიდიოდნენ, ეს იყო დაბეტონებული დოქტრინა, ზუსტად აი ამის პერიოდში ამ დოქტრინამ ნელ-ნელა განიცადა რეფორმირება, რადგან დაინახა, რომ გეოპოლიტიკურ სივრცეში უკვე გამოჩნდა სივრცე, სადაც თურქული სახელმწიფოები შეიძლება შეკრულიყო. მისი ინიციატივით მოხდა პირველივე ამღიარებელი იყო თურქეთი ყველა, რა თქმა უნდა, საბჭოთა სოციალისტური რესპუბლიკების და განსაკუთრებით აი ამ ქვეყნების, რომელთანაც ეგრევე დაამყარა კავშირი, შექმნა თურქულ სახელმწიფოთა კავშირი, ასე რომ ვთქვათ, მოიწვია 92 წელს. დაიწყო აქტიური პოლიტიკის წარმოება ასევე არა მარტო ამ მემართულებით, ასევე იმ მიმართულებით, რომელიც მაგალითად სირიას და ერაყის და სხვა მიმართულებებზე იყო, ძალიან ისეთი რბილი ძალის დოქტრინით, თუმცა გაგრძელება უბრალოდ არ დასცალდა 1993 წელს ის გარდაიცვალა და საინტერესო არის, თუმცა ეს საფუძველი ამ ყველაფერს, ასე რომ ვთქვათ, სანამ ერდოღანის და სანამდე დავით ოღლუს მივალთიქამდე თურქეთი მოვიდოდა, ზუსტად თურგუტ ოზელი იყო თურქეთის პრეზიდენტი, რომელმაც დაიწყო ამ საფუძვლების ჩაყრა და ის ამბობდა ესეთ რაღაცას, რომ ჩვენ უნდა განვიხილოთ ოსმალეთის იმპერიის და თურქ-სელჩუკთა იმპერიის, აი ის პირველი საიდანაც დავიწყეთ, ლაშქრობა და დაპყრობილი ტერიტორიები და მათზე მცხოვრები თურქული ეროვნების თუ თურქულად მოლაპარაკე ადამიანები, როგორც ჩვენ მონაპოვრად, რომელზეც მოვახდენთ და დავაშენებთ ჩვენ უკვე იმპერიას, რომელი იმპერიაც იქნება აღდგენილი, მაგრამ ამას ესე ღიად რო იმპერიაზე და ამაზე არ იყო საუბარი, უბრალოდ გავლენების აღდგენა, რაც თავის თავში რბილი ძალის პრინციპის მიხედვით, რაც საერთო ჯამში, რა თქმა უნდა, საბოლოო ჯამში, რასაც ითვალისწინებს, ყველასთვის გასაგები არის, შეიკრას ერთი დიდი თურქული ოჯახი, ან სახელმწიფო, ან ოჯახი, რომელიც იქნება მსოფლიოში ერთმუშტად შეკრული და იქნება ძლიერი თურქული ოჯახის სამყარო. ამის შემდეგ, ანუ გარდაცვალების შემდეგ 90-იან წლებში უკვე ერდოღანი მოდის, ერდოღანი ახორციელებს თავის პოლიტიკას, თუმცა საინტერესო მომენტი არის, რომ ერდოღანის პოლიტიკური კურსი ეს როგორც პოლიტიკოსის და ესე შემდეგ ცალკე საკითხი არის, მაგრამ საინტერესო არის პიროვნების, რომელიც აი ეს არის დავით ოღლუ. დავით ოღლუ პიროვნება, რომელიც განიხილება, ასე რომ ვთქვათ, ნეოოსმანიზმის ჩამოყალიბებული ფორმის, ასე რომ ვთქვათ, მამად. და ეს არის მისი წიგნი, რომელსაც ქვია სტრატეგიული სიღრმეები. ეს წიგნი თავის თავში ითვალისწინებს აი ნეოოსმანიზმის ბიბლიაა. ეხლა არა მაქვს მე პირადად წაკითხული, სიმართლე გითხრათ, მაგრამ ფორუმებზე წავიკითხე, ანალიზი მოусმინე რამოდენიმე ექსპერტს და რაღაც ჩამომიყალიბდა დამოკიდებულება, თუ რა არის, ეხლა არ ვიცი თურქული სიმართლე გითხრათ, ქართულად ეს წიგნი არ არის და რა თქმა უნდა მე არ მაქვს წაკითხული, მაგრამ როგორც ამბობენ და როგორც განხილვებში არის დაწერილი, ეს წიგნი არის, ასე რომ ვთქვათ, ნეოოსმანიზმის ბიბლია. და საინტერესო არის მომენტი რა. არანაირად დავით ოღლუ არ უყურებს თურქეთის იმპერიის განვითარებას, ნეოოსმანიზმის განვითარებას, ძალით, ომით, ბრძოლებით, ინტრიგებით, რაღაც კონფლიქტებით და ესე შემდეგ. თურქეთი თვითონ მთელი ამ ხნის მანძილზე ძალიან ისეთი ცვალებადი სახელმწიფო იყო. ნატოში გაწევრიანების შემდეგ 7 გადატრიალება მოხდა, მოკლედ იქ ნაციონალისტები მოდიოდნენ, რომელსაც მე არმია ცვლიდა და ესე შემდეგ და ესე შემდეგ.
ასე რომ ვთქვათ, ერთიანი ჩამოყალიბებული დოქტრინა არ ჰქონდა თურქულ სახელმწიფოს. უნდა დარჩენილიყო რესპუბლიკად, თუ უნდა გაყოლოდა იმ ნეო-ოსმანიზმის მიმართულებას. ზუსტად რომ დავით ოღლუს სტრატეგიულ გეგმაში ყველაზე დიდი ძალა ეთმობა მშვიდობიან ეკონომიკურ კულტურულ განვითარებას. რადგან ის მის დოქტრინაში ამბობს შემდეგ რაღაცას, რომ თურქები, თურქულენოვანი ხალხი მსოფლიოში არის ძალიან ბევრი, ამიტომ ჩვენი ენის პრობლემა არ აგვაქვს, რომ ჩვენი გაიგონ, გავაგებიოთ ამ ხალხს. სარწმუნოების საკითხი ამის პრობლემა არ აგვაქვს, ნამდვილად არ აგვაქვს ამის პრობლემა. ყველა ზოგი შიიტია, ზოგი სუნიტია, მაგრამ არ აგვაქვს იმის პრობლემას, რომ ჩვენ გავაგებიოთ ამ ხალხს ეს საკითხი. სარწმუნოებრივი გაგება, ასევე არ აგვაქვს კულტურული და ტრადიციული განსხვავებები, ამიტომ ჩვენ მაქსიმალურად ყოველგვარი ომის კონფლიქტის გარეშე უნდა მარტივად მოვახერხოთ რბილი ძალის განვითარება ეკონომიკური კავშირებით, კულტურული კავშირებით და ჩვენი გავლენებით ისლამით, ენით და თურქული კულტურის გავრცელებით უნდა მოხდეს ეს ყველაფერი. რაღაც ეტაპამდე, რა თქმა უნდა, სანამ მოძლიერდება თურქული სამყარო, თორე ადრე თუ გვიან, რა თქმა უნდა, იმპერია თავისას წამოწევს. საქმე იმაში არის, რომ თურქეთი როგორც დიდი იმპერიალისტური ქვეყანა, რომელსაც გააჩნია დიდი არმია, გააჩნია დიდი საბრძოლო გამოცდილება და რაღაცა, მიუხედავად ამისა, ეს არ განიხილება ქვეყანა როგორც ზესახელმწიფო, მაგალითად ისეთ სახელმწიფო, როგორც არის ბრიტანეთი, საფრანგეთი, ანუ პირველი კლასის სახელმწიფოები, ეს არის ერთი ჩვეულებრივი, ასე რომ ვთქვათ, რეგიონალური სახელმწიფო, მაგრამ მეორე, ასე რომ ვთქვათ, მთავარი მიზანი, პირველი მიზანი არის ის, რომ იყოს მეორე სახელმწიფოებს შორის პირველი, მეორე დონის სახელმწიფოებს შორის პირველი. აქედან გამომდინარე, დავით ოღლუს გეგმა ყველაფერი იმას ითვალისწინებს, რომ ომი და ბრძოლა თურქეთისთვის, როგორც სახელმწიფოსთვის იქნება დამღუპველი და პირველი მსოფლიო ომის დროს, როგორც თურქეთი, როგორც სახელმწიფო, როგორც გადარჩა, თუ ეს დიდი ქვეყნები კვლავ მოინდომებენ თურქეთის განადგურებას, ჯერ არ არის თურქეთი იმ მდგომარეობაში, რომ მოიგერიოს ეს ქვეყნები ირგვლივ. ამიტომ ჯერჯერობით წყნარად, მშვიდად, ნაბიჯნაბით, ჰიჰიჰაჰაში, დემოგრაფიით, კულტურით, მათ შორის თურქული სერიალები მიჩნეული არის როგორც ერთ-ერთ ყველაზე ძლიერ თურქულ რბილ ძალად, რადგან მათ შორის საქართველოში სტუდენტების გამოკითხვის შედეგად იქნა აღიარებული ის, რომ ესე იგი ბევრმა ქართველმა სტუდენტმა იმის გამო დაიწყო თურქული ენის შესწავლა, რომ მათ ნახა დიდებული საუკუნე და საერთოდ თურქული სერიალების და თურქული ცხოვრების წესის პროპაგანდა. ანუ ეს არის დავით ოღლუს დოქტრინა და აი ამას ეფუძნება ეს ყველაფერი. ახლა თვითონ ტურანზე, როგორც ასეთზე თვითონ იმ გეგმაზე რა გეგმაც აქვს ჩაფიქრებული და იდეა თუ როგორი შეიძლება იქნას დიდი ტურანი ის თუ კი ჩამოყალიბდა როგორც ასეთი და შეიკრა ეს კავშირი, არ აქვს მნიშვნელობა ვთქვათ, იქნება მე შორს დგავარ იმ აზრიდან, რომ შეიქმნას მაგალითად როგორც ერთიანი დიდი თურქეთის შემადგენლობაში შეიქმნას როგორც ასეთი ერთი სახელმწიფოებრივი მართვის, ამ თვითონაც რომ ამას ფიქრობდნენ, იმიტომ მიუხედავად ყველაფრისა, აი ამ ქვეყნებს აზერბაიჯანი იქნება, ყაზახეთი იქნება, თურქმენეთი იქნება თუ ასე შემდეგ, არანაირი მნიშვნელობა არ აქვს მათ დამოუკიდებლობის დათმობა არ უღირთ, მაგრამ მოდელი დაახლოებით ისეთი როგორიც არის მაგალითად ბრიტანული მოდელი, სადაც სახელმწიფოები ერთიანი სახელმწიფოები ქმნიან ერთ დიდ იმპერიას, ასე რომ ვთქვათ, და მართვის ცენტრი შეიძლება იყოს ამ იმპერიის მართვის ცენტრი სადღაც, ან ვთქვათ ევროკავშირული მოდელი ან რაღაცა მსგავსი, ეს არის აბსოლუტურად ნორმალური და აბსოლუტურად ლოგიკური. იმიტომ რომ ესენი არიან ერთი მენტალობის, ერთი სარწმუნოების, ერთი ცხოვრების წესის ადამიანები და მათთვის
როგორც სიტუაცია ჩვენთვის და ძალიან ბევრი ამბობს, რომ რუსეთთან ურთიერთობა გვირჩევნია, იმიტომ რომ ჩვენ მართლმადიდებლობას არავინ გვართმევს ამ შემთხვევაში და ცხოვრების წეს არავინ არ გვიშლის, ისე არის თურქების შემადგენლობაშიც. თუ თურქული ოჯახი შეიკრება, მათ სარწმუნოება იქნებათ ერთი, არ იქნებათ პრობლემა, ცხოვრების წესი იქნება დაცული, ისინი მოახდენა ერთი ქოლგის ქვეშ განვითარებას. მოკლედ, შემოკარგება ეს სიტუაცია აი ამ ხრივ არის საინტერესო მომენტი, რომ ამ ფორმით თუ ჩამოყალიბდება და არ ვიცი, ადრე თუ გვიან აუცილებლად ჩამოყალიბდება ეს ყველაფერი მივა იქამდე, რადგან დღევანდელ სამყაროში, როდესაც მრავალი გეოპოლიტიკური ცენტრი იქმნება, ხო, ამ მრავალპოლარული არის პლანეტა. ჩინური ვექტორი, რუსული ვექტორი, ევროპული ვექტორი, ამერიკული ვექტორი, გლობალური სამხრეთი, ხო? აი, რო იცი არ თქმა. ხო არის გლობალური სამხრეთი. აი, გლობალურ სამხრეთში შეიძლება იქნას ასევე კიდე ამ გლობალური სამხრეთის გაყოფაც, ანუ არაბული ქვეყნების ოჯახი, ასე რომ ვთქვათ, საუდის არაბეთი, ემირატები, კატარი, ერაყი, კუვეიტი, იორდანია, ვთქვათ, აი ეს ქვეყნები, არაბული ქვეყნების ოჯახი და თურქული ქვეყნების ოჯახი. ეს ზუსტად თურქული ქვეყნების ოჯახი, რომელიც იქნება ჩამოყალიბებული, აი ეს შემთხვევაში როგორი ფორმით შეიძლება იქნას შექმნილი ეს იმპერია. აი ხლა გადავიდეთ უშუალოდ თურანის როგორც ასეთი გაერთიანების შესახებ. დავიწყოთ ჯერ იმით, რომ აი ეს არის შემოგარგებო გაფანტული, ასე რომ ვთქვათ, სამყაროს მასშტაბით გაფანტული ეროვნებით თურქი ადამიანების საცხოვრებელი ადგილები. როგორც ხედავთ, ეს ტერიტორიები არ არის მარტო თურქეთი, შუა აზია, აი დაგვირდით რუსეთში რამხელა არის და ამაში ითვლება ზუსტად ის 10 ავტონომია, რომელი ავტონომიას მე თქვენ გაჩვენეთ. აი ეს დაგვირდით ევროპის მიმართულებაზე, აი მოლდავეთში, გაგაუზიელები, ყირიმის თათრები, ასე რომ ვთქვათ, თურქული ოჯახია სრულად თურქული ოჯახი არის. ჩრდილო კავკასიაში დააკვირდით მიმართულებაზე. ეს არის თურქული ოჯახი. ეთნიკურად მთელი პლანეტის ირგვლივ. ამაში ახლა არ ითვლება ის ხალხი კიდე, ვინც ევროპაში არის დაახლოებით, მარტო გერმანიაში არის სადღაც 8 მილიონამდე, ყველაზე მეტი დიდი ისე მცირე გათვლებით ლეგალური და არალეგალური თურქული მოსახლეობა, ასე ვთქვათ რა. ეს ხალხი საერთო ჯამში სადღაც 170 მილიონ თურქზე არის საუბარი. ცხოვრები. ეს არის ქვეყნები, ქვეყნები როგორც საერთაშორისო სამართლის სუბიექტები, არაღიარებული ქვეყნები, ეთნიკურად თურქული სამყაროს ქვეყნები, მაგრამ სარწმუნოებით არის ერთი ასეთი ქვეყანა, რომლებიც ევროპული ქვეყნები არის, წარმოადგენენ თურქულ ოჯახს, მაგრამ ეთნიკურად თურქული ოჯახის წარმომადგენლები არიან, მაგრამ სარწმუნოებრივად ქრისტიანები, ეს არის უნგრეთი და უნგრეთი არის დამკვირვებლად მიწვეული თურანში, გამომდინარე იქედან, რომ მათი წინაპრებად ითვლებიან ჰუნები, ჰუნთა ლაშქრობა, ეს ატილას ტომი, რომელიც თავის დროზე იქნა შემოჭრილი დასავლეთ ევროპაში, რამაც დაიწყო ხალხთა დიდი გადასახლება და რასაც მოყვა რომის იმპერიის დაქცევა. და ეს არის კიდე ნახევრად, ასე რომ ვთქვათ, არაღიარებული ჩრდილოეთ კვიპროსი. დანარჩენი ქვეყნები, ასე რომ ვთქვათ, ეს დამკვირვებლად არის წარმოდგენილი უნგრეთი და ჩრდილოეთ კვიპროსი, ეხლა როგორც რუსეთი დაათრევს აფხაზებს და ოსებს თავიანთ დელეგაციაში, ისე დაათრევენ თურქები ჩრდილოეთ კვიპროსის ხალხს. და ეს მომენტი არის აქ.
ნუ ეს არის დროშა გაერთიანების, დიდი ტურანის გაერთიანების, რომელიც ითვლება სამომავლოდ ისეთივე დროშად, მაგალითად როგორც არის ევროკავშირის დროშა. ეს არის საინტერესო მომენტი, სხვათა შორის ეს არაოფიციალურად, მაგრამ ამასაც იყენებენ თურქი ნაციონალისტები, აი ეს ნიშანი, ეს გამოხატავს თურქი ნაციონალისტებისთვის, იმას რა ქვია. რუხინგლები, ასე ქვია ნაციონალისტები, რომლებიც ითვალისწინებენ ერთმანეთის მიმართ ჟესტების ჩვენება, თავიანთი იგრძნონ, რომ იცოდნენ. ეს ჟესტი, რომელიც არაოფიციალურად ასევე ითვლება, იმათ რა ქვია. დიდი ტურანის თურქების ოჯახის წევრობას ნიშნავს, ასე რომ ვთქვათ. ხო, აი ეს ერთხელ უკვე გაჩვენეთ, მაგრამ მოდი მაინც კიდე ერთხელ რომ თვალისთვის იოლად გასაგები იყოს, აი ეს თურქული სამყაროს ქვეყნები, რომლებიც თურქეთში მოიაზრებიან და დამკვირვებელი არის აქ თავისთავად უნგრეთი ევროპიდან. ურბანს ძალიან მრავალვექტორული პოლიტიკა გააჩნია. საერთოდ ეს თურქულ ასე რომ ვთქვათ, პოლიტიკას ზოგადად ხო, აი ეს საბჭოთა კავშირის პერიოდი, როდესაც შეგიძლიათ ნახოთ, მიუხედავად იმისა, რომ იქ თქვენ ბევრ დროშებს დაინახავთ, რასაც ქვია თურქული და ისლამური სახელმწიფო, უნგრელები არ ითვლებიან ამ ყველაფერში, გარდა იმისა, რომ ეთნიკური წარმოშობა მათ თურქული ცხოვრების წესთან და ისლამთან და ამასთან არაფერი საერთო არ აქვს, თუმცა მაინც დამკვირვებლებად არიან. ერთადერთი თურქული სახელმწიფო, სანამდე დაიშლებოდა საბჭოთა კავშირი, ეს იყო თურქეთი და ეს ამისთვის უბრალოდ ეს რუკა. ახლა აი ჰიპოთეტური გაერთიანება, ასე რომ ვთქვათ, თუ კი ჩამოყალიბდება, თუ კი თურქული გეგმა ტურან სახელმწიფოს ნიშნავს, დიდი სახელმწიფოს შექმნის საკითხი, თუ კი იქნება, ასე რომ ვთქვათ, რეალიზებული, როგორი გამოვა ეს სახელმწიფო. ანუ ტერიტორიის მხრივ, ტერიტორიულად, თუ კი მოხდა ამ გაერთიანების შექმნა, ტერიტორიის მხრივ ეს იქნება მე-7 ადგილზე სოფლიო მასშტაბით ეს ქვეყანა, ნუ დიდი ტურანი და იქ დეტალურად ვისაც გაინტერესებთ, აქვე არის ნაჩვენები თუ ვის რამხელა ტერიტორია იქნება დაკავებული. ამ სოფლიოში იქნება მე-7 სახელმწიფო ტერიტორიული საკითხით დაიკავეს ამდენ კვადრატულ კილომეტრს. საუბარი არის ჯერ მხოლოდ და მხოლოდ იმ ქვეყნებზე, რომლებიც დე იურეთ არის აღიარებული, არაა საუბარი ავტონომიებზე და ასე შემდეგ. უკვე თურქული ის 6 თურქული სახელმწიფო, რომელიც შეიკრება, წარმოადგენს აი ამ დაიკავებს სახელმწიფოებს შორის მე-7 ადგილს. ჯარი. ძალიან საინტერესო მონაცემები არის. ნუ ამ გაერთიანებას თუ კი ეყოლება, რა თქმა უნდა, აუცილებლად ეყოლება შეიარაღებული ძალები, არმია, თავისი არმია. ისინი დაიკავებენ მსოფლიო არმიებს შორის მე-6 ადგილს. როგორც ასეთი, რაოდენობრივად, რა თქმა უნდა, ძირითადი ღერძი იქნება ამ ყველაფრის თურქული არმია, ამის მერე იქნება აზერბაიჯანული, ყაზახური და ასე შემდეგ. დანარჩენ ქვეყნებს ჯერჯერობით არ დაჭიროებია ისეთი ძლიერი არმიების ყოლა, ამიტომ აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, გენერალური შტაბი მართვის ცენტრი და უსაფრთხოება იდეაში ვლაპარაკობ მე ამ ყველაფერს. თორე ამ მომენტისთვის გაჩვენოთ მე ბოლოში ეს ჯერ სამხედრო კავშირის შეკრა წარმოუდგენელი არის, იმიტომ რომ ბევრი ქვეყანა სხვადასხვა ბლოკშია და ჯერ ეს არ არის, მაგრამ აი თურქული სახელმწიფოს და თურქული იდეის მცველი თურქი ჯარისკაცი უნდა იყოს. თუ კი ისინი მოახერხებენ ამ გაერთიანების შექმნას, მათ ეყოლებათ რეგულარული 712,000-იანი არმია, რომელიც მოქმედებს. აქ არაა საუბარი რეზერვისტებზე, რომლიანათაც მაგალითად მარტო თურქეთი მილიონიან არმიას ითვალისწინებს და ნატოში, ასე რომ ვთქვათ, ევროპის მემართულებაზე პირველი ადგილი უკავია რაოდენობრივად. აი ესეთი იქნება
არმიის არქიტექტურა. საინტერესო არის ქალაქები, რომელი ქალაქებიც მოახდენენ ასე რომ ვთქვათ მართვას და იქნებიან ადმინისტრაციული ცენტრები. ამ მხრივაც თურქეთი უპირობო ლიდერი არის ამ გაერთიანებაში, იმიტომ რომ რაოდენობრივად თურქული ქალაქები, სტამბული, ანკარა, ბურსა, იზმირი, რაოდენობრივად მეტი არის, ტაშკენტი, ბაქო, ეს ქალაქები იქნება ცენტრები უკვე უშუალოდ ამ გაერთიანების მართვის ცენტრები და ესა მილიონზე ზემოთ მეტი ქალაქები, რომლებიც იქნებიან ამ გაერთიანების ასე რომ ვთქვათ პროვინციული ცენტრები, ასე რომ ვთქვათ. ეს არის მოსახლეობის, ასე რომ ვთქვათ, რაოდენობა, იგივე ტურანში, თუკი მათი გაერთიანება მოხდა, ეს გამოდის დაახლოებით 150,660,483 ადამიანი რაოდენობრივად და ეს არის მე-9 ადგილი პლანეტაზე სახელმწიფოებს შორის. თუკი ტურანი შეიქმნა როგორც სახელმწიფოდ. საინტერესო არის ეკონომიკა. აი ეს ძალიან ბევრი რაღაცის მაჩვენებელი არის. ეკონომიკური კუთხით ეს იქნება დაახლოებით მე-16 ეკონომიკა მთლიანი შიდა პროდუქტით. მაგრამ ახლა მე არ გეგონოთ რომ თქვენ მაგალითად ეს მე-16 იმას ნიშნავს რომ მაგალითად ავსტრიაში და თქვათ ბელგიაში და ჰოლანდიაში რო ცხოვრობენ იმაზე მეტი უკეთესად იცხოვრებენ. იმიტომ რომ მართალია მთლიანი შიდა პროდუქტი იქნება მაღალი, მაგრამ მოსახლეობაც იქნება მეტი და თითო სულ მოსახლეობაზე გადანაწილება უფრო დაბალი გამოვა, მაგრამ ეკონომიკური მთლიანი შიდა პროდუქტი, როგორც რაოდენობრივად ციფრებში, ეკონომიკის დონე იქნება მე-16 მექსიკის შემდეგ. დღევანდელი რეალობებით იქნება გათვალისწინებული. ხო, ეს გითხარით და თავისთავად ეს ავტონომიური ოლქები არ ითვლება ამ გაერთიანებაში, ეს არის თურქული ავტონომიური რესპუბლიკები და ოლქები სხვადასხვა ქვეყნებში, რომელიც თურანში არ შედის, მაგრამ მათ აქვს თავისი კულტურული ავტონომია და ძალიან ბევრი რაღაცა, ასე რომ ვთქვათ, საჭიროების შემთხვევაში მაგალითად შეიძლება დიდი თურანი მივიდეს საშველად ამ ქვეყნების მიმართ, ამ ავტონომიების მიმართ და არ გამორიცხოთ მათ შორის აფხაზეთი. ახლა არ ვიცი რამდენად საინტერესო არის, მაგრამ თუმცა ერთი რაღაცის თქმა მინდა. ეს არის არაზუსტი, ესა მიახლოებით დათვლილი თუ რა ეთნიკური ჯგუფი იცხოვრებს აი ამ ქვეყნებში. თურქული ოჯახის რამდენი ტყუპისცალი და ვთქვათ არათურქი. მათ შორის ქართველები მინიმუმ 1,200,000. ახლა აქ ეს არ არის მართალი, არასწორი მონაცემები არის, თუმცა მიახლოებით საორიენტაციო, ასე რომ ვთქვათ, დაახლოებით 20%, 21% იქნება ამ გაერთიანებაში სხვა ეთნიკური ჯგუფის ადამიანი, მაგრამ წმენით რა თქმა უნდა, ძირითადად ისლამის მიმდევარი მაგალითად ქართველები, ხო, აი რატო? იმიტომ რომ იგივე თურქეთში და იგივე აზერბაიჯანში მათ ტერიტორიაზე დაბადებულ ადამიანებს ეროვნებას უწევენ თურქს და ასევე უცვლიან გვარს. რაც იმას ნიშნავს, რომ რაოდენობრივად სხვა ეთნიკური უმცირესობები მეტი არიან. მაგრამ ასე რომ ვთქვათ, თურქულ სახელმწიფოთ არის მიღებული. სახელმწიფო შვილებად. ეს რელიგიური საკითხი არის, არც ეს არ არის ზუსტი, აქაც მხოლოდ და მხოლოდ ვარაუდი შეიძლება იქნას, გამოთქმული ამ გაერთიანებაში დაახლოებით 5% ქრისტიანები იქნებიან, მაგრამ აი ძირითადი რაოდენობა მუსლიმები იქნებიან, ქრისტიანები და ათეისტები ამინიშნებული და
თვითონ შიიტების და სუნიტების რაოდენობა არის, რა თქმა უნდა, სუნიტები ჭარბობენ, მაგრამ 100% ახლა დაყრდნობა, რომ ეს მონაცემები არის, ესა სავარაუდო მონაცემები, რომელიც ძალიან უხეში გათვლებით, დიდი შეიძლება იყოს მაქსიმუმ 10%-ით ცვლილება, თუმცა ქრისტიანობის საკითხში არა, შიიტების და სუნიტების საკითხში შეიძლება იყოს ცვლილება. აი ესეთი სახელმწიფო იქნება, ასე რომ ვთქვათ, ახლა შედარებები უბრალოდ წვრილს ვინ შეიტანს ამ ყველაფერში, როგორ და რანაირად, აი აქ არის მონაცემი, საერთო ჯამში ეს არის პირველ ადგილზე რა თქმა უნდა მოსახლეობით დგას თურქეთი, შემდეგ ტერიტორიულად პირველ ადგილზე ყაზახეთი დგას, რა თქმა უნდა ათეულში შედის, არმია თურქული არის ყველაზე მეტი, ეკონომიკა თურქული არის ყველაზე მეტი, მთლიანი შიდა პროდუქტი სულ მოსახლეობაზე ამ მომენტისთვის რა თქმა უნდა ყაზახეთში უფრო მეტი არის, მაგრამ აი რეიტინგი უკვე გამოქვეყნებული საერთო ჯამიდან გამომდინარე, თურქეთი, ყაზახეთი, უზბეკეთი, შემდეგ აზერბაიჯანი მოდის, შემდეგ თურქმენეთი მოდის და ბოლოში მოდის ყირგიზეთი. აი ასეთი ეთნიკური შემადგენლობის, ასეთი სარწმუნოებრივი შემადგენლობის, ასეთი ეკონომიკური, ასეთი არმიული პოტენციალის, ასეთი ტერიტორიული პოტენციალის შექმნა შეიძლება გამოიწვიოს აი ამ დიდმა თურანმა, რომელზეც არის ახლა საუბარი. რადგან ოცნებობენ თურქები, ეს არის ყველაზე, ასე რომ ვთქვათ, იდეალიზირებული მომენტი, რომ თუკი ეს მოხდება. თუკი ეს მოხდება და თუკი ეს კავშირი შედგება. ამიტომ თურქები ამ ყველაფერზე აკეთებენ, ასე რომ ვთქვათ, ფსონის დადებას. ამისთვის ხდებოდა თურქული არასამთავრობო ორგანიზაციების ჩამოყალიბება, ამისთვის ხდებოდა თურქული სასწავლებლების, როგორც რელიგიური თურქული სასწავლებლები, ასევე გიულენის სკოლები, რომელიც დახსნილი არის ყველგან. დაფინანსება რელიგიური ორგანიზაციების, თურქული სერიალები, საინტერესო არის ის, რომ თურქული გეგმა იმის, რომ რაც შეიძლება მეტმა ადამიანმა ისწავლოს და უფასოდ ისწავლოს თურქეთის უნივერსიტეტებში არათურქმა თურქული ენა. სხვა ძალიან ბევრი მრავალი გეგმა. მე სპეციალურად ახლა არ განვიხილავ აქ იმ საკითხს, რომელიც საკითხიც მაგალითად ეხება რა იქნება ამის ხელის შემშლელი ფაქტორი, ეს როგორ იქნება, რანაირად ეს ცალკე საკითხი არის ეს ყველაფერი. უბრალოდ მოვაყოლეთ ამ ყველაფერს ისტორია, რატო არის იდეა გამოწვეული ამ სახელმწიფოს ჩამოყალიბების, რა პროცესები ახდა ამ ყველაფერს ეს საკითხი და რა აქვს ამ ყველაფერს საფუძველი. საფუძველი გააჩნია იმაზე მეტი, ვიდრე შეიძლება იფიქროს ვინმე, იმიტომ რომ საკმაოდ დიდი რაოდენობა არის მოსახლეობის, არც ისე შორს ერთმანეთიდან დაშორებული. ყველა არის თურქული ოჯახის წევრი, ცხოვრების წესი მათთვის ახალი არა და გასაკვირი არაფერი არა. არმიები საკმაოდ ძლიერები ყავთ, განსაკუთრებით თურქეთს და აზერბაიჯანს, შემდეგ ყაზახეთს, ამაზე ლაპარაკი არ არის. ამიტომ ენერგეტიკული ეკონომიკური კავშირებისთვის შორს არ არიან და ერთმანეთთან ძალიან კარგად არიან დაკავშირებული, ეს იქნება ბაქო-თბილისი ყარსი, ბაქო-თბილისი ერზერუმი, ბაქო-სუფსა, რომელშიც ყაზახეთი არის ასევე ჩართული. ყველა ეს რეგიონალური პროექტები ერთმანეთს აკავშირებს. ეს ეკონომიკური კავშირები, ენერგეტიკული, სატრანსპორტო კავშირები, ამას ჭირდება უკვე პოლიტიკურ ჭრილში გადაყვანა, რომელიც პოლიტიკურ ჭრილშიც შესაძლებელი იქნება. ახლა არავინ იცის ეს რამდენად მოხერხდება, თუმცა ძალიან ბევრი ამბობს, რომ ეს არის შეუძლებელი. მე არ ვიტყოდი იმას, რომ რამე არის ამ ყველაფერში შეუძლებელი. Absolut, ეს ყველაფერი დამოკიდებული არის ამ ქვეყნებზე. მარტო ამ ქვეყნებზე არა, მაგრამ საერთო ჯამში ამათზე არის დამოკიდებული, რომლებიც ჩვენ წარმოვიდგინოთ დედამიწის ზურგზე, რომ არსებობდეს დაახლოებით 5 კიდე ქართული სახელმწიფო. ქართული ტომის სახელმწიფო. წარმოვიდგინოთ, რომ 10 ავტონომია კიდე ქართული არსებობდეს მსოფლიოში, ხო, ფაქტული. რომლებსაც ექნებათ ამხელა უზარმაზარი ტერიტორია დასახლებული. რომლებსაც ექნებათ მილიონამდე, რომელსაც მილიონიანი ქართველის არმია იქნება შეკრებილი. რომელსაც ექნება რესურსები, რა ვიცი, კასპიის სპირეთში და მარტო
ყაზახეთში და თურქმენეთში და ეგ ისეთი სიმდიდრეებია, ერთ-ერთი მსოფლიოს ერთ-ერთი ყველაზე რეგიონი არის. სტრატეგიული მდებარეობა, როგორც თურქეთს გააჩნია. თავია თურქეთამდე მოვიდეს ყველა პროდუქცია. ამიტომ აქ შეუძლებელი არაფერი არ არის. რამდენად იქნებიან ჭკვიანი პოლიტიკოსები და რამდენად გაატარებენ თავიანთ გეგმას, აქედან გამომდინარე იქნება ყველაფერი, რადგან ჯერჯერობით, აი თურქებისთვის, ასე რომ ვთქვათ, 1918-21 წლების პერიოდი რო ავიღოთ, ხო, აი პირველი მსოფლიო ომის მერე პერიოდი, როდესაც გაჩვენეთ ისტორიამ თურქებისთვის იმუშავა, იმიტომ რომ პიროვნებებმა იმუშავა, აი პიროვნებები ქმნიან ისტორიას ხალხო. აი ამის თქმა მინდა, იმიტომ რომ აი როგორც მაგალითად ათათურქმა, ხო? როგორც ათათურქმა მაგალითად გაატარა თავისი პოლიტიკა, არ ვიცი. მასე თუ შესაძლებელი იყო იმის გაეტარებია, თორე თურქები რჩებოდნენ საერთოდ მთელი თურქული იმპერია რჩებოდა, ასე რომ ვთქვათ, ხო, აი ეს უფრო ის ამისაღები, ეს ის პერიოდი არის, როდესაც აი ამ პერიოდის სამყაროში პრაქტიკულად შანსი ჰქონდათ თურქებს დარჩენილიყვნენ, როგორც ქურთები არიან დარჩენილი უზარმაზარი ერი სახელმწიფოს გარეშე. აი ეს ედგათ. აი ამ დღეში. მაგრამ ისტორიამ და პოლიტიკოსებმა იმუშავეს იმისთვის, რომ თურქეთის საქმე წასულიყო კარგად. და ახლაც საბჭოთა კავშირის დაშლის მერე და თურქული სამყაროს გაძლიერება პირველ რიგში დემოგრაფიული საკითხით ხდება. ეს ყველაფერი მუშაობს თურქეთზე, როგორც წარმატებულ სახელმწიფოზე, რომელიც იყო ერთი საუკუნის წინ საერთოდ გაქრობის კანდიდატი. დღეს კიდე არის 85 მილიონი, რომელსაც გააჩნია ამბიციები უზარმაზარი ბლოკობის. მოკლედ, ჩემო კარგებო, ამით მე ძირითადად დავასრულე ეს საკითხი, ეხლა შემდეგ თემები, რომლებიც გვექნება განხილული, იქნება აი ამ კონტექსტში და აი ამ ჭრილში, ანუ საფუძველზე იყოს, რომ საერთოდ რასთანა გვაქვს საქმე, როგორ ხდება, რანაირად ხდება, თუ ვინმეს დაინტერესებს ნახოს ეს ვიდეო და შემდეგ რო ერთი და იგივე კითხვები არ იქნას დასმული, ეს რასაც ქვია თურქული იმპერიალიზმი ეფუძნება აი ამ ყველაფერს. ახლანდელი. საუბარი იმის შესახებ, რომ ეს დღეს და ხვალ მოხდება, ეს ტყუილია, არ მოხდება. არ არის ეს რეალობა, მაგრამ ამისკენ და თვითონაც კარგად იციან, უბრალოდ საქმე იმაშია, რომ თურქი პოლიტიკოსები ძალიან პრაგმატულები არიან და პრაქტიკულები. მართალია, ჩვენ ის არ შეგვიძლია შევქმნათ, ვთქვათ 10 წლის ის ამ წუთში, მაგრამ ამას აუცილებლად გავაკეთებთ 1-20 წლის მერე. ამ ყველაფერს იძლევა ის, რაც აი გადავხედავ მეგობრებო თქვენს კითხვებს თუ ვინმეს რაიმე კითხვები გაქვთ დამისვით რენი ხანი გათიშული მქონდა ჩატი არც უყურებდი ლაივი არის ჩემო კარგო არ არის ჩანაწერი ამიტომ თუ ვინმეს რაიმე კითხვა გაქვთ დამისვით დიახ დიდი თურანი განიხილებოდა ნუ ახლა პროვოკატორები რამდენი იქნებიან აქ ჩატში მე ამიტომ არ ვკითხულობდი ნუ იქნება ვიღაცა არ აყვეთ რა ეგეთ ნაგავს ხ თავის დროს რო დამინახა და უბლოკავდი რა ვქნა ჩემო კარგებო ტექნიკური საშუალება ამის საშუალებას მაძლევს ცოტა ესეთი დაბალი ხმით ვისაუბრო ნუ ახლა კითხვები არც ერთი ქვეყანა არ არის რასაც ქვია სანდოობაში მე არ ვიცი რას გულისხმობენ მაგრამ ერთი რაღაცის თქმა მინდა სანდოობა არასანდოობაზე არ არის ჩემო კარგებო საქმე ყველას აქვს თავისი ოჯახი ყველა მიიღწვის თავისიანისკენ და ოჯახისკენ და შესაკრავად ამიტომ ჩვენ ასეთ სახელმწიფო მსოფლიოში არ აქვს აქედან გამომდინარე
ჩვენ უნდა ვიფიქროთ მოკავშირეების ძებნაზე ცოტა სხვანაირად. ვისაც აწყობს საქართველოს როგორც ასეთი დამოუკიდებელი სახელმწიფოს არსებობა. არიან ესეთი ქვეყნები, რომელსაც აწყობს და ჭირდება. არ ვიცი, მე მგონი ჯერჯერობით კითხვებს ვერ ვხედავ. საინტერესოა, მადლობა, კითხვა, როგორ მოხდება, რომ რუსეთის სამეფო გვარი გერმანული წარმომავლობითა და ვიქტორია პრეზიდენტით აუსპირდნენ ევროპულ გეგმებს, მადლობა. ნუ ახლა ქალბატონო, ჩვენ რომ ასე ვისაუბროთ, ხო? რუსეთის იმპერიის სათავეში, რასაც ქვია რუსი, პრაქტიკულად ეთნიკურად რუსი და აზროვნებით რუსი, არ მოიპოვება ივანე მრისხანეს გარდა მე პრაქტიკულად ვარიაგები იყვნენ თუ შემდეგ ეკატერინა შთამომავლობა იყო თუ თვითონ პეტრე პირველი ქართველი იყო წარმოშობით, ამას არ უნდა ბევრი კვლევა. უბრალოდ იყო ახლა რუსეთში მაგალითად 30,000 ოფიცერი, მაღალი დონის სამხედრო ოფიცერი იყო გერმანული წარმოშობის პირველი მსოფლიო ომის დროს, მაგრამ მათ ვარი კი არ უთქვიათ ბრძოლაზე. ამიტომ ეს არ ნიშნავს, რომ ევროპის გეგმას დაუპირისპირდა, იმიტომ რუსეთს თავისი გეგმები ჰქონდა ყოველთვის. რუსეთის ევროპაში ეშინოდათ, რუსეთის ყოველთვის კანკალებდნენ, ჟანდარმია, ესა. ამიტომ როგორ მოხდა, საერთოდ არაფერს არ ნიშნავს, რომ ეროვნებით იყვნენ და ნათესაობა ყავდათ მეფეებს, საკუთარი სისხლი და ხორცი იყვნენ რომანოვები, მაგრამ გაწირეს ბრიტანელებმა. სისხლი და ხორცი იყვნენ ინგლისელების, გაწირეს თავიანთები. კი ბატონო, მიიჩნევენ ატილას და ეგრეც იყო. ახლა რა არის იცი ცივილიზაციათა ომი არის. ცივილიზაციათა ომი ეს ერთი საკითხია, მაგრამ მეორე საკითხი არის ის, რომ ამ ცივილიზაციათა შორის კიდე ეროვნებების და ეთნიკური ჯგუფების საკითხი არის. ერთი ეთნიკური ჯგუფის, ერთი ოჯახის წევრები, ერთი სარწმუნოების ხალხი ერთად იყრიან თავს და ეს აბსოლუტურად ნორმალურია და გასაგები. ახლა თვითონ იმ საკითხს, რომ სამყაროში ამდენი და ამდენი მუსულმანია, ესეც ერთ მხრივ ძალიან საინტერესო მომენტია, იმიტომ რომ ეს დიდი თურანის სახელმწიფო შეიძლება ზუსტად აღმოჩნდეს მუსულმანთა ყველაზე მეტი დამცველი. მაგრამ მუსულმანი არ ნიშნავს, რომ ის თურქული ოჯახის წარმომადგენელი. არაბული ოჯახიც მუსულმანური ოჯახია. არაბებსაც დამწერლობა ენის საკითხიც ძალიან გამარტივებული აქვთ. ამიტომ კი ერდოღანს უნდა და ცდილობს, რომ ყველა მუსულმანის მცველად წარმოაჩინოს თავი, მაგრამ ვერ გამოდის, არ არის თურქეთი ჯერჯერობით ამ სიძლიერის სახელმწიფო, რომელიც შეიძლება იყოს. ნუ წინასწარმეტყველებებზე ბევრი რამის თქვა შეიძლება, ბევრი რამის დაკვირვება შეიძლება, მაგრამ არ შეიძლება, რომ მარტო წინასწარმეტყველებების იმედად იყოს ერები, ქვეყნები, მთელი სახელმწიფოები და თავის საქმეს არ აკეთებდეს. ჩვენ ქართველებს პრობლემა რისი გვაქვს? ჩვენ ქართველებს რისი პრობლემა გვაქვს? აქ არის საუბარი 160 მილიონ ადამიანზე. ჩვენ კიდე 60 მილიონ ადამიანს არ შეგვიძლია აი ერთ პატარა მიწაზე ერთად შევიკრიბოთ და ერთი აზრით სახელმწიფოს არსებობის, ძლიერი სახელმწიფოს არსებობის ჩვენ ამდენ მოღალატეებს ვერ უვლით.
სხვის საქმეების განხილვაში ძალიან მაგრები ვართ, მაგრამ ჩვენი არ გვაქვს მიხედილი. ხო? აქედან გამომდინარე, ჯობია აი იმ პრობლემებზე ვისაუბროთ, რა უქმნის პრობლემას ქართველებს გაერთიანებისთვის. ეგა. კარგი, ჩემოკარგებო, როგორც ხედავ, არანაირი კითხვა არ არის. დასრულებულია მაშინ ტრანსლაცია. დიდი მადლობა ყველას ყურადღებისთვის და მომავალში განვიხილავთ საკითხი, დარჩენილი არის ორი საკითხი მაშინდელი კითხვიდან და რიგითობის მიხედვით ისრაელის სახელმწიფოს შექმნის ისტორია და სტალინის როლი ამ ყველაფერში და თანამედროვე პოლიტიკაში ფაშისტების პირდაპირ შთამომავლობა. კარგად გრძანდებოდეთ, მადლობა ყველას ყურადღებისთვის.